ქართულ ოცნებას მოუწოდებენ შეაჩეროს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების არჩევა. ოპონენტები, რომელთაც არ სჯერათ სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობის და მიიჩნევენ, რომ კლანი პარტიას ემორჩილება, სწორედ ხელისუფლებას აკისრებენ პასუხისმგებლობას. რიგარეშე კონფერენცია 26 მაისაა დანიშნული. ოპოზიციის გარდა პროცესზე ღელავს არასამთავრობო სექტორი და დიპლომატიური კორპუსიც. სწორედ საქართველოს პარტნიორები იყვნენ ჩართული შარლ მიშელის დოკუმენტის მიღებაში, სადაც სასამართლოს რეფორმა ერთ-ერთი მთავარი პუნქტია, რასაც 26 მაისის რიგარეშე კონფერენციაზე აპირებენ. ეს მთლიანად გასულია ხელისუფლებისა და ოპოზიციის შეთანხმების სულისკვეთებიდან. კონკრეტულად რა პოზიციები აქვს საერთაშორისო პარტნიორებს, ჩვენი კოლეგა ნინო ვარძალაშვილი მოგუყვება პირდაპირ ეთერში. Diaqa 26 maisis konferentsiaze mosamartle tsavrebis archeva ar sheesabameba 19 aprilis chetakhmebis sulisqvetebas ambobs Amerikis Sheertebuli Shtatebis elchi ase amave azrs iziarebs Eurokavshiris zarmadgenobis khelmzvaneli sakartveloshi jo diplomatiuri partnerebi sartashortso partnerebi mouzodeben justitsiis sabchos pirdapirom ivlisamde gadadon protsesebi da araerchion mosamartle tsavrebi isave rogorc dges parlamentis tavdomarestan shekhvedris shemdeg elcheba ganatskhades rom pas პარლამენტო დონეზე სწრაფად უნდა დაიწყოს საკანონმდებლო ბაზაზე მუშაობა. რაც შეეხება მიმდინარე პროცესს იუსტიციის უმაღლეს საბჭოსა და უზენაეს სასამართლოში დანიშნვებთან დაკავშირებით, ეს არ შეესაბამება 19 აპრილის შეთანხმების სულისკვეთებას, რომლის ფარგლებშიც მხარეები შეთანხმდნენ განახორციელებინათ მნიშვნელოვანი რეფორმები უზენაეს საბჭოს მოსამართლეების არჩევის და დანიშნვის პროცესში, დაწინაურების პროცესში, ისევე როგორც უზენაეს სასამართლოს შემთხვევისას. ეს დანიშნვები ახალი რეფორმირებული სისტემის მიხედვით უნდა მოხდეს, რომელიც მხარეებს ყველა პოლიტიკურ პარტიას შორის დებატების შედეგად ჩამოყალიბდება. სწორედ ამიტომ თხოვთ საბჭოს გადადოს პროცესი ივლისამდე. საერთაშორისო პარტნიორების მსგავსად ხელისუფლებას და იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მოუწოდებენ პროცესები შეაჩერონ ოპოზიციის წარმომადგენლები, ისევე როგორც არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები. მიუხედავად ამისა, 26 მაისს ჩანიშნული მოსამართლეთა რეგარეში კონფერენცია მაინც გაიმართება და მოხდება 4 მოსამართლე წევრის არჩევა. Легитимური ინტერესი გამოძრავებს მოსამართლეებს, როდესაც დავგეგმეთ და ვაპირებთ ჩავატაროთ კონფერენცია 26 მაისს. დიპლომატიური კორპუსის ოპოზიციის არასამთავრობო სექტორის მოწოდებების მიუხედავად 26 მაისს მოსამართლეთა რიგარეში კონფერენციის გადადებას არაპირებს იუსტიციის უმაღლესი საბჭო. დიმიტრი გრუტიშვილი ყველას ადგილობრივ და საერთაშორისო აქტორებს სასამართლოს დისკრედიტაციის მცდელობაში ადანაშაულებს და ამბობს, რომ საბჭოს მოსამართლე წევრების არჩევის წესი ისედაც დადგენილია და საკანონმდებლო ცვლილებებს არ საჭიროებს. არსებული მოდელი, მე ვფიქრობ, აბსოლუტურად შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტების დისკრედიტაციის კამპანია წლებია მიმდინარეობს. იქნებიან ეს პოლიტიკური სუბიექტები თუ არასამთავრობო, ეგრეთ წოდებული არასამთავრობო სექტორი, რომელიც ხშირად ასევე პოლიტიკური დღისასრიგით მოქმედებს და აი ამ სუბიექტების ხელშემწყობი პირდაპირი სატელიტი და შეიძლება ითქვას ემისარი ნაზიბროლა ჯანეზაშვილი. იუსტიციის უმაღლეს საბჭოსა და მმართველ პარტიას პროცესის შეჩერებას ურჩევს საკონსტიტუციო სასამართლოს მოქმედი მოსამართლე. პლანის გავლენების გაძლიერების მცდელობაზე საუბრობს საბჭოს არამოსამართლე წევრიც. ნაზი ჯანეზაშვილი დარწმუნებულია, რომ მოსამართლეები საბჭოს ახალ 4 წევრს პლანის სურვილის მიხედვით შეარჩევენ. კარგი იქნება, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების რჩევები გავითვალისწინოთ ხოლმე. დანიშნული არის მოსამართლეთა კონფერენცია, სადაც უნდა აერჩიონ ჩინჩალაძის კლანის 4 წევრი საბჭოს წევრად. ეს ყოველთვის ასე ხდებოდა. ეგრეთ წოდებული შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელმომწერმა ოპოზიციამ დღეს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს პროცესის შეჩერებისკენ მოუწოდა. პარალელურად კი მმართველ პარტიას მიმართა და საკანონმდებლო ცვლილებების დროულად გატარება მოსთხოვა. მიგვაჩნია, რომ ეს იქნება შარლ მიშელის დოკუმენტთან აშკარა წინააღმდეგობაში მოსვლა. სამწუხაროდ სასამართლო სისტემას მართავს კლანი, რომელიც აცდენილია საერთოდ იმ პრინციპებსა და ღირებულებებთან, რასაც სასამართლოში ადგილი უნდა ჰქონდეს. ეს არის პოლიტიკური დემარში. პოლიტიკური დემარში ვიცე-სპიკერისთვის ოპოზიციის ერთობლივი განცხადება, რომელიც სასამართლო სისტემის რეფორმირებას და მანამდე საბჭოში დანიშნების შეჩერებას ითხოვს. პარლამენტის თავმჯდომარე ელჩების ერთობლივ განცხადებას პასუხობს და პასუხისმგებლობას საპარლამენტო პროცესებზე იღებს. საგასაფხულო სესიის ბოლომდე საკანონმდებლო ორგანომ იუსტიციის საბჭოში 5 არამოსამართლე წევრი უნდა გაამწესოს.
სასამართლოს დისკრედიტაციისკენ არის მიმართული ეს ყველაფერი ეს განცხადება. ის მოლოდინი, რომელიც არსებობს მოსამართლეთა კონფერენციის მიმართ, არის აბსოლუტურად დამოუკიდებელი პროცესი და სამწუხაროდ თუ სასარგებლოდ ეს ვისთვის როგორ შეიძლება იქნას გაგებული, საქართველოს პარლამენტი ვერ ჩაერევა ამ პროცესში. იუსტიციის საბჭოში პროცესის შეჩერებას ითხოვს არასამთავრობო სექტორიც, თუმცა პარალელურად არამოსამართლე ხუთი წევრი შესარჩევად კონსულტაციებს იწყებს. იმ შემთხვევაში, თუ კი პარლამენტში პროცესი გაგრძელდება, სამხალხო საზოგადოება საკუთარი კანდიდატები ეყოლება. მათ შორის ერთ-ერთი სავარაუდოდ უფლებების საქართველოსთვის წევრი კახაციქარიშვილი იქნება. მე არ გამომრიცხავ, რომ კანდიდატი ვიყო, მაგრამ პირველ რიგში მე და სხვებიც ვითხოვთ პროცესის შეჩერებას. პლანის ერთი ჯგუფი მეორე ჯგუფით შეიცვლება მოსამართლე წევრების სახით. ამდენად მნიშვნელოვანი არის ის, რომ გატარდეს თავდაპირველად სისტემური ცვლილებები იმისათვის, რომ კლანის ძალაუფლება საბჭოში შემცირდეს. ჩვენ ან ახლა ავირჩევთ კარგ საბჭოს კარგ წევრებს, ან 4 წლით მინიმუმ გადავდებთ ამ საკითხს ამომავლოთ. ჩვენმა ხელისუფლება მიიღო კაფეო მესიჯი იმასთან დაკავშირებით, რომ 19 აპრილის შეთანხმების წინაპირობა არის ის, რომ მოხდეს საბჭოში პერსონალურ დონეზე გადაწყვეტილების მიღებისას განახლებები. პროტესტის ფონზე მოუწევთ მოსამართლეებს საბჭოს ახალი წევრების დასახელება და არჩევაც. მოსამართლეთა რიგარეში კონფერენციის პარალელურად ეგრეთ წოდებული კლანის მმართველობას ორგანიზაცია სირცხვილია აქციით გააპროტესტებს.